მაშინ წავედით. თხილად? მიდი ზევიდან არავინ არ არის. შენ უნდა გიხაროდეს, რომ ესე გიფრთხილდებით. მე მიფრთხილდებით თქვენ თავს. ორივეს. რა ხმა არის? ხილა ძაღლი არ გავსვისოთ. ანუ მე ნებისმიერ რამეს კარგი ხო ხუმრო, მართლა უნდა მიხვდე ხოლმე რომ ეს ყველაფერი კადრისთვის. ნუ იმედია ბაშეთ. და ქალაქში იქნება ისეთი ადგილი, სადაც გავაჩერებთ მერე? აკნე. სანდაპალზე ჩამოვწე. რამანკა საქართველოსთვის ეს თუ ზოგადად აი ლამბორჯინი? ანუ შენი ოცნების მანქანა ლამბორჯინია? არა, ოცნებად არა. ოცნებად არაფერია მაქსიმალურად. როგორ არის გაკოცნებად? არა, ეგ მიზანი უფრო ვიდეოს, ოცნება არც არის. ხო, მე მიზანი ხო ოცნება. არა. რო არ მიზანი. ანუ რომ მიაღწევ უეჭველი, ხო? ანუ ყველაფერს იზამრო ლამბორჯინი ყავდეს მომავალში. არ ვიცი, ძალიან ცეფეცლება ხოლმე ეს. აქ მარჯვნივ გადაიწვია ისე. მაინც ფრთხილად დაიქრეთ. შენი ძმა გსვავს ხოლმე საჭესთან, ანუ გენდობა. კი, უფრო მარტო, უფრო მატაც ხოლმე, ვიდრე თავისთან ერთად ეშინია. რატო? თავისთავი უყვარსან და? მივხვდი, ჩემნაირი ტიპი ყოფილი. ქალწულია, შენც ქალწული ხო ახლა? არა, ქალწული არა. მე ვარ კირჩხიბი. შენ? მე მერწყული. მეც. როდის გაქვს დაბადების დღე? იანვარში 31. შენ? ანუ ეხლა გქონდა? თხილად აქსი. მიდი ცოტა. აუ, ეს მე უნდა გავატარო? აი იქ შედი, აუდის უკან. არები რადგან აგითო მიდი და აუდის უკან შედი და გაატარე ჯობია რა. ლევან, შენ ხო იმენა გენიოს. აუ, ვერ გაივლის. არა მგონია, მიცი ცოტა წინ. მოსწორეთ გას. მიდი ცოტა. იქნა ვინმე გააგისვას და შიტოკის მაგას დავაბრალოთ უკვე. ხო არ გენიოსი. რა ქენი ძმაო ეს უკან რატო? და მე რა იყოს? იმას რო აკეთებინე. უკან პაჯირო რა. მიდი. აუ, ალ ესე წინ. აიღე მარცხნივ ბოლომდე. მარცხნივ ბოლომდე. თხილად. მარცხნივ ბოლომდე აიღე. უკან ბიჭო, გავეხებით იმას და ერთი წამით რა? არა? მიდი ტემპში თორე ის კემბრი თუ დაიძრაპირდე. გავედით. ხო. უკან რომ მისულიყო. მიეგა. ცოტა ტიპში მოდივართ. ხო და მაგიტო არ მინდოდა საცობი და რაღაცა. აუ, მიდი. გადი, წადი. ვაფშე გაიჭედები. ამ ხალხს წინ დაუარე, მარჯვნივ აიღე. ზევითავიდე? ადი. აი ხედავ საცობი რატო არ მინდოდა ისეთ გზებზე დროს კარგავთ რა. მაგრამ მაინც ახალისო იყო რა. იღადავები. იმედი. ეს კამერა ჩართულია? კი. ეხლა ჩავთოთ და იცებ თხილად აქ. შენ ძალიან აკვირდები ხო ხალხის რეაქციას? სხვა რაზე ვიხაროთ. გარდა იმისა, რომ სულად ვატარებ. სულად არ ექსტრემალ. არა, ხა ექსტრემის მოყვარული არ დაგმაროთ.
შემდეგი უბრალო მანქანა იქნება, თორე იმ BMW-ზე ვერ გენდობ. სამეწყინა. არა, რატო გეწყინა კაცი? მაგ ფასიან ანუ ხსებზე რა ვიცი. ისიც მანქანა უნდა გაითვალისო ესეთი. თორია რა. ის BMW ძალიან ძვირფასია და არა, ისიც ძვირფასია, მაგრამ ეხა მარცხნივ გადია. ჩართე რა უცებ. ბოლო ვიდეო გადავიღოთ. აუ ის კონდიციონერი უბერავდა დაბლიდან და რაც ხელია ნახე. დასვა ეგრევე ბატარეა. აქ ახლა სადმე უნდა გავა. აქ რა, ანუ ცარიელადგი სადაც ნახავ და საშუალება. მარცხნივ. ხილად. ოდი. ჯოა ქალაქში ჩავალთ, დარჯობია გავაჩერო სადმე ახლა. დაღება მინდა და კაკა სადმე ცარია? ჩაგორდი და აი ცოტა მოღიავი გქონდეს ეს. ჩართე ეგ. კაი გამორთი. ელა ბიჭო. აქ ჩერდები სადმე? ხო, გაჩი სადმე, სადმე ნორმალურ ადგილას რა ლიჟვი. შენ მითხარს იქთან მხარეთ. Вообще თუ გიდა A-კლასის წინ, რა. ხო, აი აქ გაჩი. კაი. ჩერდი? გაზი, პარკინგი, გაზი. გაზი? მი? და. გაზი. აა. თხილად ოღონდ. მი? კაი. გაჩერდი? მეორე მხრივ. ეს რა ხმა არის? კიდე? Okay, good. Okay. არგაცი შევეხეთ. დაიც არ ჩართული და. ძალიან ჩართული. ჩართული. აბა, წავედი. რა სიტყვია, ესეთი რაღაცას თუ ელოდის. სწორი კადრები. საჭირო იყო. ეს მაიკას უკეცავდა, რომ ჩანს არა უშავს.